თეთრი სახლი მკაცრად გმობს უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის თავდასხმებს, რომელიც პუტინის სისასტიკეს წარმოაჩენს. ამის შესახებ თეთრი სახლის პრესმდივანმა კარინ ჟამპიერმა განაცხადა. მან უკრაინისთვის სამხედრო დახმარების ახალ 725 მილიონი ამერიკული დოლარის ღირებულების პაკეტზე ისაუბრა, რომელიც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გასულ კვირას გამოაცხადა და ხაზი გაუსვა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები გააგრძელებს უკრაინელი ხალხის მხარდაჭერას მანამ, სანამ საჭირო იქნება. ბაიდენის ადმინისტრაციის პრესმდივანმა ირანის წინააღმდეგ სანქციების ახალ პაკეტზეც ისაუბრა. კარინ ჟამპიერის განცხადებით, ამერიკის შეერთებული შტატები გააგრძელებს სანქციების დაწესებას, როგორც რუსეთის, ასევე ირანული იარაღით ვაჭრობის სფეროებზე, რადგან რუსეთი დრონებს ირანისგან იღებს. საჯაროდ ვაცხადებთ, რომ რუსეთმა ირანისაგან დრონები მიიღო და რომ რუსი ოპერატორები ირანში ამ სისტემის გამოყენებას სწავლობენ. არსებობს მათი გამოყენების მტკიცებულებები, როგორც სამხედრო, ასევე სამოქალაქო ობიექტების წინააღმდეგ. ამავდროულად ირანი განიხილავს კიდევ უფრო მეტი იარაღის გაყიდვას იმ შეჭრის მხარდასაჭერად, რომელსაც როგორც თავად ამბობენ, ეწინააღმდეგებიან. ჩვენ გავაგრძელებთ სანქციების დაწესებას, როგორც რუსეთის, ასევე ირანული იარაღით ვაჭრობის სფეროებზე.